ხაღო მშვიდობისა, დღეს ორშაბათია და უკვე საკმაოდ დიდი ხნის წინ დამკვიდრებული სასიამოვნო ტრადიციის მიხედვით ეთერშია გადაცემა სპორტაიმი, რომელსაც წარმოგიდგენთ თბილისი 2015 საორგანიზაციო კომიტეტი. დღეს ჩვენი გადაცემის პირველ ნაწილში ვისაუბრებთ ქართული ჭადრაკის შესახებ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი გრან-პრი გამართება, სულ ცოტახანში დაიწყება ჩვენს ქვეყანაში და გადაცემის მეორე ნაწილში თქვენ ლეგენდარულ გერმანულ ფეხბურთელს ლოთარ მატეუსს კიდევ ერთხელ შეხვდებით და ძალიან საინტერესო ინტერვიუს მოისმენთ. წარმოგიდგენთ ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილის სტუმრებს ჭადრაკის ფედერაციის პრეზიდენტი გია გიორგაძე და სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრის მოადგილე აკაკი ლოდია. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგზაურობისათვის და მოდით ვიდრე დავიწყებთ საუბარს, ნახოთ ჩვენს მიერ მომზადებული რეპორტაჟი. პირველად საქართველოს ქალმოჭადრაკეთა გრან-პრის მეხუთე ეტაპს უმასპინძლებს. ტურნირი ლოპოტას ტბაზე მდებარე კომპლექსზე სტარტს 18 ივნისს აიღებს. პრესტიჟულ გათამაშებაში მსოფლიოს საუკეთესო მოჭადრაკეები მიიღებენ მონაწილეობას. ანა მუზიჩუკი, სლოვენია. ჰამფი კონერუ, ინდოეთი. ძიუ ვენძიუნი, ჩინეთი. კატერინა ლაგნო, უკრაინა. ანტუანეტა სტეფანოვა, ბულგარეთი. ჰარიკა დრონავალი, ინდოეთი. ჰოუ იფანი, ჩინეთი. ელინა დანიელიანი, სომხეთი. ჟაო სეიუ, ჩინეთი და ნაფისა მუმინოვა, უზბეკეთი. ჩამოდის 12 საუკეთესო მოჭადრაკე ქალბატონი და ლოპოტაზე გაითამაშებენ საუკეთესო გრან-პრის ფლობელის პრიზს. ესეც მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის და ამაში მხარდაჭერი არსებობს, კონკრეტული პროექტი არსებობს და შესაბამისად უკვე ველოდებით სტუმრებს. გრან-პრი სულ 6 ეტაპისაგან შედგება. თითოეული ეტაპი საპრიზო ფონდი 60000 ევროში ადგენს. ასპარეზობის მონაწილე სპორტსმენებმა 4-4 ტურნირში უნდა მიიღონ მონაწილეობა. საერთო ჩასვლაში კი 3 საუკეთესო შედეგი ჯამდება. ასპარეზობის გამარჯვებული მსოფლიოს ჩემპიონის ტიტულისთვის ბრძოლაში მოქმედ ჩემპიონ ჩინელ ჰოუ იფანს შეხვდება. იფანი გრან-პრიზე წლების მანძილზე პირველობას ინარჩუნებს. აზიელმა სპორტსმენმა პირველად 2009-2010 წლებში შეძლო წარმატების მოპოვება. იფანი 2011-2012 წლებშიც საუკეთესო იყო. 20 წლის მოჭადრაკე ტიტულის დაცვას მიმდინარე სეზონშიც აპირებს. რასაკვირველია, რთული იქნება ჩემპიონობის შენარჩუნება, თუმცა მე მზად ვარ ბრძოლისთვის. მიმდინარე სეზონში გათამაშებაზე უძლიერესმა შემადგენლობა მოიყარა თავი, ასე რომ მაქსიმალური კონცენტრაციაა საჭირო. გამარჯვების შემთხვევაში იფანი გრან-პრიზე მეორე ადგილზე გასულ მოჭადრაკეს დაუპირისპირდება. დღეისათვის კი ტურნირს 320 ქულით ინდოელი ჰამფი კონერუ ლიდერობს. 290 ქულით მეორე ადგილზეა ქართველი მოჭადრაკე ბელა ხოტენაშვილი. ამ გათამაშებას ერთ-ერთი ლიდერი ვარ, ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ ეტაპს ჩემთვის, ფაქტიურად გადამწყვეტია და რა ვიცი, მაქსიმალურად ვცდილობ, რომ მოვემზადოთ. ყავს პირადი მწვრთნელი დავით ჯოჯუა, ამასთან ერთად ყოველდღიურად მაქვს მეცადინეობები. რაც შეეხება მოწინააღმდეგეებს, უნდა ვთქვათ, რომ ეს არის ყველაზე ძლიერი ეტაპი ამ გრან-პრის გათამაშების. ფაქტიურად ყველა წამყვანი მოჭადრაკე თამაშობს და რა თქმა უნდა ძალიან ძლიერი იქნება პირველობის მოპოვება. მაგრამ ჩემი მიზანია ნამდვილად ამ ტურნირში პირველი ადგილი რომ ავიღო და მოვიპოვო გრან-პრის გათამაშე გამარჯვებულის ტიტული. მე ბელასთან ერთად ვემზადები ყოველდღიურად და ამისათვის მინდა მადლობა გადავუხადო თბილისის საერთაშორისო საჭადრაკო აკადემიას, აგრეთვე საქართველოს ჭადრაკის ფედერაციას და ვფიქრობ, რომ ბელა ამ ტურნირში თავის შესაძლებლობებს მაქსიმუმს აჩვენებს და ყველანაირად ეცდება, რომ წარმატებას მიაღწევს. კიდევ ერთი მოჭადრაკე, რომელიც საქართველოს ღირსებას დაიცავს. ნანა ძანგიძემ რუსეთის ქალაქ ხანტი-მანსიისკში მიმდინარე გრან-პრის მე-11 ტურში მხოლოდ 5.5 ქულა მოაგროვა და ბულგარელ ანტუანეტა სტეფანოვასთან ერთად 2550 და 2499 ქულით მე-6 მე-7 ადგილებს ინაწილებს. ჩემთვის პირადად, როგორც სპორტსმენისთვის, ეს არის პირველი რიგში ძალიან მნიშვნელოვანი ტურნირი, ეს არის გრან-პრის გათამაშება. ამასთან ერთად აუცილებლად უნდა აღვნიშნო, რომ ჩვენთან საქართველოს მსგავსი დონის შეჯიბრება ჯერ არ ჩატარებულა და ვფიქრობ, რომ ზოგადად ეს იქნება იმ ორი კვირის განმავლობაში, რაც ეს ტურნირი გასტან საქართველოს, იქნება ჭადრაკის ზეიმი, ჭადრაკის მოყვარულებისთვის ვფიქრობ, რომ იქნება ნამდვილი ზეიმი და ზოგადად ვფიქრობ, რომ ეს ქვეყნის პრესტიჟიც არის ასეთი დონის ტურნირის ჩატარება საქართველოში. საქართველოს სპორტის მინისტრის მოადგილე ბატონი ზურაბ აზმაიფარაშვილი თავის კანდიდატურას აყენებს ევროპულ დონეზე ფიდეში გარკვეულ თანამდებობაზე. იგი ატარებს საარჩევნო კამპანიას, ჩვენ გვინდა მას მხარი დაუჭიროთ, ხელი შეუწყოთ და პარალელურად სარგებლობთ იმით, რომ თბილისში ცნობილი მოჭადრაკეები ჩამოდიან და ვაწყობთ დიპლომატებისთვის ერთდროული თამაშის სეანს. თქვენ ითამაშეთ. მეც ვაპირებ თამაშს, კი.
2014 წელს დარჩენილ ორ გრან-პრის ლოპოტა 18 ივნისიდან 2 ივლისამდე და მონღოლეთის ქალაქი ერდენეტი 24 აგვისტოდან 7 სექტემბრის ჩათვლით უმასპინძლებენ. მაშასე ძალიან მნიშვნელოვანია ეს გრან-პრი ჩვენთვის, ვინაიდან როგორც რეპორტაჟში ნახეთ პრაქტიკული თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოა, შეიძლება ქართულ მოჭადრაკებს საბოლოო ჯამში ეს გრან-პრი მოიგოს კიდევაც, რაც უდეს წარმატება იქნება კიდევ ერთი ჩვენი წარმატების ისაც არ გვაკლია ჭადრაკში საბედნიეროდ. ბატონ გია, მოდი ზოგადად ტურნირზე ვთქვათ, შემადგენლობა, მნიშვნელობა კიდევ ერთხელ გაუსვათ ხაზი და ზოგადად თვითონ სტრუქტურა, ვთქვათ, თვითონ ეტაპი, რომელიც გარკვეული საპრიზო ფონდით არის და ასე შემდეგ. კი ბატონო, დიდი მადლობა მოწვევისათვის, რომ მნიშვნელოვან ყურადღებას უთმოთ ამ მართალს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვან ღონისძიებას საქართველოში არ ჩატარებულა გრან-პრი არასოდეს და ეს არის ძალიან საპატიო. მეხუთე ეტაპი არის, უკვე სულ 6 ტურნირი არის გრან-პრის, მეხუთე ეტაპი არის საქართველოში, რჩება მხოლოდ ერთი ეტაპი, აქ საუბარი იყო ვინ არის ლიდერი, ამ ეტაპს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენთვის სპორტული თვალსაზრისით, რამე თუ ჩვენო მონაწილემ შეიძლება გამარჯვების შემთხვევაში საერთო ბელახოთ ეროვნულია ხო? საერთო ჯამში მოიპოვოს გრან-პრის გამარჯვებულის ტიტული, რაც ნიშნავს ავტომატურად, რომ ის გახდება მსოფლიო ჩემპიონატის მატჩის მონაწილე. ანუ ერთი ნავიჯი დარჩება მსოფლიო ჩემპიონობამდე. და ჭადრაკში საკუთარი კედლები, არ ვიცი, რამდენად მნიშვნელოვანია, მაგრამ პრინციპში გარემო მაინც არის, ე, ნამგზავრები არიან. კი, სხვადასხვა ჩვენ ბოლო შეკრება ჩავატარეთ ლოპოტაზე, ასე რომ ჩვენები ამაზე ამ კუთხითაც ადაპტირებულები არიან. ძალიან მნიშვნელოვანი არის აგრეთვე საორგანიზო კუთხით როგორ ჩავატარეთ ჩვენ ამ ღონისძიებას. მე წინასწარ გეტყვით, როდესაც მოლოდინია რაღაცის, ხო, გაცილებით რთულია და მე ვიცი უკვე განწყობა სხვა მოჭადრაკეების. მათ აქვთ ყოველთვის მოლოდინო საქართველოში რაღაც განსაკუთრებული ეტაპი ჩატარდება. ამიტომ ცოტა რთულია მათი გაკვირება, თუმცა ჩვენ გვაქვს სურპრიზები და აუცილებლად გამოვიყენებთ ამათ და მე დარწმუნებული ვარ ფიდეს წარმომადგენელსაც უთხარი, რომ საქართველოში ჩატარდება ყველაზე საუკეთესო გრან-პრი. როგორც საორგანიზო კუთხით, ისე სპორტული კუთხით, ასე რომ მზადება ფაქტიურად დასკვნით ეტაპზე არის უკვე და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ შევეცდებით მაქსიმალურად, როგორც მასმინძლობა ვაჩვენოთ, მაგრამ სპორტული ეს კუთხით არ დაუთმოთ არაფერი. ნუ რაშიც რა თქმა უნდა სამინისტროს არის აქტიურად ჩართული, როგორც ყოველთვის, როგორ ემზადებით ბატონო თქვენ? მოგესალმებით, იმა, მადლობა მოწვევისთვის. რაც შეეხება მზადების პროცესს, ზოგადად მინდა ვთქვა, ძნელია ისაუბრო რაიმე პრიორიტეტზე კონკრეტული სპორტული კუთხით და აქ არ გავითვალისწინო ჭადრაკი. ვინაიდან ყველა კომპონენტი, რაც კი შეიძლება იყოს სპორტული, ეს არის ტრადიცია, ეს არის პოპულარობა, ეს არის ჩვენი მოჭადრაკეების შედეგები. ყველა კომპონენტში ქართული ჭადრაკი მსოფლიო ავანგარდშია და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ეს ჩვენი განსაკუთრებული პრიორიტეტია. რაც შეეხება გრან-პრის მზადებას, ჩვენ აქტიურად თანამშრომლობთ ჭადრაკის ფედერაციასთან, ასევე მინდა ვთქვა, რომ ამ პროცესში ჩართულია სამინისტროსთან ერთად სრულიად მთავრობა, შედგენილია გარკვეული გეგმა გრაფიკი სამუშაოებისა და მართლაც რომ მრავალ სიურპრიზს პირდებით, ჩამოსულ დიდო სტატებს, მოჭადრაკეებს და დარწმუნებული ვარ, კიდევ ერთხელ გავავოცებ ჩვენი სტუმართმოყვარეობით, ეს ერთი და რა თქმა უნდა, ველოდებით ძალიან კარგ შედეგებს საქართველოსთვის. საფუძველი გვაქვს, რაც თავარია. აუცილებლად მინდა შევეხო ჩვენს მეგობარ ბატონ გარი კასპაროვს, რომელსაც თავის საჭირო კარიერაში საქართველოსთან აქვს სტარტი თითქოს. ნუ ასე არ შეიძლება ითქვას, მაგრამ ყველაზე დიდ წარმატებას მიაღწია ალბათ უბრალოდ საქართველოში. ეს ადამიანი ზოგადად ჩვენ არაერთხელ ვისაუბრეთ, ბატონი ზურაც იყო და არის პოლიტიკაში არის ჩართული რა, რაც არ მოსწონთ მოჭადრაკეებს როგორც ისე. აი ჩვენ კარგად ახსენეთ ჩვენ მეგობარს, რა თქმა უნდა, გარი არის ჩვენი მეგობარი. კი, რა თქმა უნდა. პოლიტიკა უშლის ხოლმე ხელს მეგობრობას, ნუ ამ შემთხვევაში ჩვენ ვთვლით, რომ ის დროებით მან პაუზა იყო მეგობრობაში და უფრო მეტ ყურადღებას პოლიტიკას უთმობს. შეიძლება, ეგ 24 საათიანი ვიცივე მეგობრობა, ბატონო. პოლიტიკას უთმობს, ამიტომ თვითონ ისე განცხადება, რომ ის უჭერს ხარს თქვა სამხრეთ აფრიკის კანდიდატურას, ეს მხოლოდ პოლიტიკით არის განსაზღვრული, რადგან მას სჭირდება არჩევნებში აფრიკული ხმები და ის იზოლებული ასეთი ნაბიჯი გადადგას. მე ვიტყვი რომ ძალიან ღირსეული პასუხი გასცა ჩვენმა ქალბატონებმა, ჩვენმა მრავალ ჩვენო ლეგენდა ქალბატონებმა, ნონო გაფრინდაშვილმა და მაიჩ ბურდანიძე, რომელთაც პირდაპირ უთხრეს რომ გარი, შენ აქ ბევრი მეგობარი ყავს და არ დაგავიწეს რომ საქართველო ყოველთვის ღიაა შენთვის და საქართველო იმსახურებს პირველ რიგში ის რომ ჩადარდეს მსოფლიო საჭადრაკო ოლიმპიადა საქართველოში. ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო მათი მხარდაჭერაც, ისინი არიან ელჩები ჩვენი ოლიმპიადის და ამ კუთხითაც ბარემ წინასწარ ვიტყვი, რომ ძალიან სერიოზული მზადება გვაქვს ამ კუთხითაც ჩვენ, რადგანაც აგვისტოში
Norvegiaში, სადაც გამართა მსოფლიო საჭადრაკო ოლიმპიადა მოხდება კენჭის ხრა. Თუ ინიქნება მასმედიალი 2018 წლის ოლიმპიადის 181 ქვეყანა იღებს მონაწილეობას ამ კენჭის ხრაში და ძალიან სერიოზული მზადება გვაქვს. Მე აქვე აღნიშნავ რომ სპორტის სამინისტრო და მართლაც გვერდით გვიდგას ყოველანაირად ჩვენ ვამზადებთ სასაჩუქრე პაკეტებს საიმიჯო ფილმს საქართველოზე იქ უკვე ნახერები გვაქვს სპეციალური კუთხე სადაც საქართველოს კუთხე გამართება და ყოველ ნებისმიერ სურვილს შეიძლება იხილოს თუ სად ქვეყანაში სად ვეპატიჟებით და რატო ვეპატიჟებით და მე ვფიქრობ რომ ამ შეჯიბრებაშიც იმედი გვაქვს რომ გამარჯვებული დარჩები და 2018 წლის ოლიმპიადა გამართება საქართველოში ეს თუ ამას თუ მივახცევთ რა თქმა უნდა ეს ძალიან კიდევ ერთი ისეთი წინ გადადგული ნაბიჯი იქნება ქვეყნისთვის ზოგადად ბატონო ზოგადად განვითარება ჭადრაკის თქვათ ეხლა თანამშრომლობთ და გიწევთ ესე ჭიდრო თანამშრომლობა ხო ფედერაციასთან როგორ გასახებათ აი შემდეგ უკვე მომავალში 2018-მდე ჯერ ამ გრანპრის დამთავრების შემდეგ ალბათ მაგნაბიჯებსაც ეკრება მნიშვნელობა საბოლოო არჩევნების გაკეთებაში რა თქმა უნდა ზოგადად სპორტის ყველა სახეობაში და რა თქმა უნდა ჭადრაკშიც სამინისტროს პოლიტიკაა რომ კონკრეტულ სპორტის სახეობაში დაიდოს კონკრეტული განვითარების მიზნობრივი პროგრამები. ამის დასტურია თქვენ მოიხსენებათ რაგბის განვითარების პროგრამა, კალათბურთის განვითარების პროგრამა და ასე შემდეგ სპორტის სახეობებში ასევე ჩვენ აქტიურად თანამშრომლობთ. ფეხბურთს ვერ ახსენე. ფეხბურთს ძალიან მარე ვახარებთ. არა, თქვენ დღეს მონაწილეობდით დებატებში და მასზე სხვა გადაცემაში ალბათ ვერ. რაც შეეხება ჭადრაკს, აქაც ანალოგიურად მივდივართ განვითარების პროგრამის ფარგლებში. უნდა ვთქვა, რომ ფინანსური უზრუნველყოფა ზოგადად პრობლემური საკითხია, რა თქმა უნდა, მაგრამ ვცდილობთ, რომ რაციონალურად გადავანაწილოთ თანხები, რაციონალურად დავგეგმოთ ღონისძიებები, შეხვედრები, იქიდან გამომდინარე, რომ მივახციოთ რაც შეიძლება საუკეთესო შედეგს. რაც ეხება ოლიმპიადისტვის მზადებას აგვისტოში, როგორც ბატონმა გიამბრძანა, ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ გავიმარჯვებთ, ასევე უნდა აღვნიშნო, რომ ჩვენი წარმომადგენელი ბატონი ზურა იმედი გვაქვს, რომ გახდება ევროპის ჭადრაკის ფედერაციის პრეზიდენტი იმავე პერიოდში და დაგეგმილია, ასე ვთქვათ, გაწერილია ბიუჯეტი 2018 წლამდე, როგორ უნდა მივიდეთ, რა მასპინძლობა უნდა გავწიოთ და დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ეს იქნება ერთ-ერთი მართლაც დასამახსოვრებელი საჭადრაკო ოლიმპიადა, თუ კი სადმე როდესმე ყოფილა. ბატონო, სკოლებში რა სიტუაცია ვარ? ხო, ხო იყო რაღაც. კი, აი სხვადასხვა ჩვენი მეგობარი გარი გასპარო ეს პროგრამა არის მზად, გამზადებული არის, რაც ძალიან სასიხარულო არის, უკვე ქართულადაც გადათარგმნილია. ის ელოდება, ასე ვთქვათ, განათლების სამინისტროს ხარდაჭერას, მხოლოდ იმ კუთხით, რომ ეს პროგრამამ დაიწყოს ფუნქციონირება. ფსოშორს ამ რამოდენიმე ხნის წინ იყო იუდით პოლგარი, თქვენის მომარცხილო, მასაც აქვს ალტერნატიული პროგრამა, თუმცა ეს პროგრამები დიდად არ განსხვავდება ერთმანეთისაგან. ყველა ეს მასე პოლგარი ავირჩიოთ, ხო? მისი პროგრამა ავირჩიოთ. ყველა ეს პროგრამა განსაზღვრული არის ბავშვებისათვის, ელემენტარო დაზრუნების განვითარებისათვის, გონების გახსნისაკენ და ეს არის მხოლოდ ჭადრაკის პროგრამა. ისე ვერო ეუბნებოდი ადამიანებს, რომ მოჭადრაკები აუშვიც ვარჯიშობენ და დარბიან კიდევაც ხო ყველას უკვირდა. კი, აუცილებლად. ეს ახლა კიდე საჭიროა, მე მგონი. სპორტული ფაქტორი მნიშვნელოვანი არის. აი ახლა ჩვენ გოგონებსაც მეტო ვთქვი, რომ ლოპოტაზე ქონდა შეკრება და ერთ-ერთი ძირი მნიშვნელოვანი როლი ეკისრება თუ რა სპორტულ ფორმაში იქნებიან ისინი, იმიტომ რომ ძნელია 14 დღე. ქალი მოჭადრაკეები შენერ ფორმაში არიან ყველა. ძნელია 14 დღის განმავლობაში შეინარჩუნო კონცენტრაცია და 5-6 საათი იმუშაო ყოველ დღე. ეს ძალიან რთული არის, წირდება ძალიან სერიოზული სპორტული ფორმაში ყოფნა. ნუ შედეგებით სახეზია პრინციპში. აი ჩვენ ძალიან დიდი ტრადიციები გვაქვს ჭადრაკში. თქვენ თქვით რაღაც ფილმის გაკეთება. საერთოდ ზოგადად ხო არ ეგეგმება რამე უფრო მასშტაბური, უფრო ფართოდ რო პოპულარიზაციისთვის ასე ვთქვათ, იმიტომ რომ დღეს რაღაც არ მინახია რომ ბავშვები ინტენსიურად სახში როჭო. ადრე იყო ხოლმე სურო ჭადრაკის დაფები იყო და ბაბუას ეთამაშებოდა და ასე შემდეგ. ცოტა ამის მხრივ გამოცოცხლება ალბათ საჭირო მაინც არის. კი, რა თქმა უნდა, მაგრამ თანამედროვე ტექნოლოგიებმა მე კომპიუტერის გულისხმობდნენ ჩანაცვლა ეზოში ფეხბურთის თამაშიც კი, ასე რომ ჭადრაკის დაფები გეთანხმებით აუცილებლად რომ ეს პოპულარიზაცია ჭირდება. და სხვადასხვა ეს ფილმი არ იქნება მხოლოდ ოლიმპიადის კუთხით გაკეთებული, ეს იქნება საერთოდ საქართველოს ყველა კუთხეს ვაჩვენებ, ჩვენ საქართველოს ეს
იქნება ტურისტული ერთგვარი სავიზიტო ბარათი, რა თქმა უნდა, ჭადრაკის კომპონენტი იქნება ამ ფილმში უნიშნელოვანი, მაგრამ ეს არ იქნება ხოლმე ჭადრაკის საიმიჯო ფილმი, ეს იქნება საქართველოს საიმიჯო ფილმი, ვიდრე როდესაც ყავს ესეთი ლეგენდარული ადამიანები, როგორც არიან ონა და მაია. რა თქმა უნდა, ხა მათ ყველა იცნობს უკლებლი თითქოს ყველა ქვეყანაში ალბათ სოფლიოს. კიდე ერთ საკითხს მინდა შევეხო, ბატონ ზურა იყო ქაბატონ პოლგართან ერთად და მე ესეთი კითხვა დაუსრულე, ნიშნავს თუ არა თქვენ რომ ას ხარს უჭერთ აქ და პოლიტიკაზე მე ვარ საუბრობ ვიღაცებისგან განსხვავებით, თუ ისე ჩვენი მეგობარი ბატონ კასპაროვი ახსენა. რამდენად რეალურად აი დღევანდელი გადასახედიდან ბატონი ზურა ბაზმაი ფარაშვილი შანსი, იმიტომ რომ ეს არის რაღაც, რა ვიცი, მნიშვნელობით რა შევადარო ეს თანამდებობა. ალბათ არის ძალიან მნიშვნელოვანი, ხო? და სადღაც ცოტა პოლიტიკური თანამდებობაც არის ახლა. და არა მარტო ჭადრაკისთვის, ზოგადად ქართული სპორტისთვის. ეგ ქვეყნისთვისაც ხო, რა თქმა უნდა. რამდენად რეალურია მისი გამარჯვება? რაც მე თუ მეკითხა, ეს ზურამ ძალიან დიდი სამუშაო ჩაატარა, ეხლაც არ არის საქართველოში ის. მან ფაქტიურად მთელი ევროპის ქვეყნები მოიარა თავისი პროგრამით, თავისი პროექტით. ძალიან ბევრი სიახლეები აქვს მას იმისათვის, თუ როგორ უნდა განვითარდეს ევროპაში ჭადრაკი და ძალიან დიდი ყურადღება ეთმობა ჭადრაკის სკოლებში განვითარებას. ის არის ძალიან ოპტიმისტურად განწყობილი, ეს ოპტიმიზმი ჩვენს გადმოგვედება და ჩვენ ძალიან სერიოზული იმედი გვაქვს, სერიოზული საფუძველი გვაქვს, ვიფიქროთ რომ ტრომსოში არა მარტო ოლიმპიადას მოიგებთ, ამ არჩევნებში დასავლეთ რეალური გამარჯვების კანდიდატი არის. მე ვიცი პრინციპში იმ ქვეყნების ხარდაჭერთა ქვეყნების სია, მაგრამ ეს არის საიდუმლო. ხო, გასაგებია, მაგას არც მოგხდეთ. ამიტომ მე ვფიქრობ რომ ჩვენ ჯერჯერობით წინა ვართ. ძალიან კარგი, დანიშნულოვანი იქნება ეგ დღეები ნორვეგიაში. მიმართება და ალბათ ცოტა მეტი ყურადღება. ადრე მახსოვს გადაცემები, დაფაზე პირდაპირ მიდიოდა პარტიების გარჩევა, ხო? ეს აღარ არის. იცით, აი პარტიები პირდაპირ ეთერში გადაიცემა ინტერნეტის საშუალებით და არის იმის საშუალება, რომ ტელევიზიამ ეს აჩვენოს, თუმეტეს თელავში ლოპოტაში იქნება ორი ენოვანი კომენტარები ლაივის, ინგლისური და ქართული. ტელევიზიებს აქვთ ყველა პარტიებია, ვთქვათ. აი ეს ხო სტილობს მოლაპარაკების რეჟიმში ვართ ჩვენს ტელევიზიებთან, აქვე ვისარგებლებ შემთხვევით ჩვენს ტელევიზიასაც ღია შემოთავაზებას გაუკეთებდი კაშუქების თაობაზე. პირველ არხთან რა თქმა უნდა თანამშრომლობთ, მუშაობთ იმაზე, რაც შეიძლება მეტი პოპულარიზაცია გაუწიოთ ამ ტურნირს და ზოგადად სპორტის სახეობას, ვინაიდან ეს არის ჯანსაღი ცხოვრების წესი. ეს არის ის, რაც ჭირდება თითოეულ ოჯახს, თითოეულ ბავშვს, თითოეულ მოზარდს და გვინდა რომ რაღაცნაირად მაქსიმალურად ოჯახებში მივიტანოთ ის, რომ ეს არის საფუძველი ყველაფრის, ეს არის საფუძველი ჯანსაღი აზროვნების, ეს არის საფუძველი ჯანმრთელობის და ზოგადად ცხოვრების, ასე ვთქვათ. ეს ხაჩურ დღეს ძალიან ადრე ავდექი და ნუცუბიძეზე მომეწი ახალი გზას რო ეძახიან ლისტვის კრასული და იმდენი ბავშვები დარბიან, ანუ ახალგაზრდები. ნუ ცოტა რაღაცა ისეთი კვანტის პარკში კი ვიცი რა ხდება. არა, მომეწონა მართლა რა, იმიტომ რომ ეს ნიშნავს იმას, რომ ცოტა ეს მოდაში უნდა შემოვიდეს, რა მოდი ესე ვთქვა, რომ მოდაში უნდა შემოვიდეს ალბათ რა. კი, კი, აუცილებლად. ზუსტად ეს არის ჩვენი მთავარი პრიორიტეტი. მე ვფიქრობ, რომ ტელევიზიის ყურადღება მნიშვნელოვანი იქნება მართლაც აი ოლიმპიადის დასკვნით ეტაპზე, სადაც ესეთი მნიშვნელოვანი საკითხები წდება საქართველოსთვის და მეც ვეთანხმები ბატონ აკას, რომ პარი პირდაპირ გთავაზობ თქვენს და ყველა ტელევიზიას, ვისაც ექნება სურვილი, ჩვენ მოუგვარებთ ყველა იმ ფორმალურ საკითხებს, რაც არის დაკავშირებული, იმიტომ რომ ტრომსო ისეთი ქალაქია პატარა და ძალიან ცდილობენ ორგანიზატორები ძალიან ბევრი სტუმარი არ მიიღონ, მაგრამ ჩვენ გვაქვს იმის არასტუმარ თუ ხარ ხალხი. ცდილა აი უბრალოდ სასტუმრო პრობლემაა, და ამიტომ ძალიან რამოდენიმე თვითადრე გთხოვენ კონკრეტულ რიცხვს, აი რამდენი ადამიანი ჩავარო. მე თვითონ ბევრი სტუმრისთვის მაინც განწირულია ტროსო, იმიტომ რომ ესეთი რა თქმა უნდა ყურადღება იქნება იმ ხელა, რომ ჯერ მარტო მედია იქნება ძალიან დიდი ფართო წარმოდგენილი ალბათ. და არ ვიცი ხა, მე მაინც ვჯერა ბატონო აკა, რომ მოვა დრო, როცა რაღაც სერიოზული ესეთი ქართული სპორტული არხიც უნდა გაკეთდეს ალბათ რა, იმიტომ რომ წიფდება. დამოკიდებულია ხოლმე ესეთ რაღაცების საზოგადოების შეკვეთაზე და რა ვიცი, მე მგონი რომ ჩავატაროთ ერთი გამოკითხვა, არ ამგონია რომ არ იყოს საზოგადოების შეკვეთა ალბათ. სადაც ქართული სპორტი იქნება პრიორიტეტი, ამაზე მინდოდა ხაზის გასმო. გეტყვი რომ ეს გამოკითხვა უკვე ჩატარებულია. უფრო მეტიც გეტყვით რომ თავრობის მიერ დამტკიცებულია სპორტის სახელმწიფო პოლიტიკის დოკუმენტი, სადაც ერთ-ერთ კომპონენტად სპორტული ცხოვრების, ჯანსაღი ცხოვრების და სპორტის სახეობათა გაშუქების
ასე ვთქვათ, ერთ-ერთ პრიორიტეტთა შორის ერთ-ერთი განსაკუთრებულია, რადგან ამას პოპულარიზაცია აუცილებლად უნდა გაუწიოთ. პირდაპირ ვთქვათ, მამუკა გორგოძის ამბავი შეიძლება რამდენიმე კაცმა იცის. როცა თუ ვინმე მოკაცრავად, თუ ვინმე სადმე რაღაც მოკლა, ის იმ წუთშივე ცნობილი ხდება. მამუკა გორგოძის წარმატება, ეს იყო რაღაცა მართლა პრეცედენტო ამბავი. აქედან გამომდინარე, მაქსიმალურად მინდა თქვენი ეთერი თვისარგებლო და მოუწოდო ყველა ტელევიზია ჩვენ მუშაობთ რათა სპორტული არხი ჩამოვაყალიბოთ. არ ვიცი როგორ იქნება, ეს იქნება კომერციული, ეს იქნება სახელმწიფო, რამდენიმე სტრატეგია დევს ამის მიმართულებით და აი ნახე ბევრი ვარიანტებია, ეხლა მაგას კი იმედიანად ვარ განწყობილი რომ აუცილებელია. რო სახეობებია ისეთი, რომელსაც ეხლა 2015-მა თბილისში 2015-მა ბევრი რამე გამოაცოცხლა ძალიან, ბევრი სახეობა წამოწია. და ის სახეობებია ზოგი რომელიც საერთოდ არსებობაც კი არ ახსოვდა ხალხს და ამაზე უკვე ჩვენ ვიტარდება სპორტული ინფრასტრუქტურა არავითარ შემთხვევაში არ ეხება. გასაგებია. კარგი, რა ვიცი, მე დარწმუნებული ვარ ამის დროს მოვა. დღეს კი მინდა წარმატებები გისურვოთ, არც თუ ისე ბევრი დრო დარჩა ლოპოტას გრან-პრის დაწყებამდე. ჩვენ მოჭადრაკეებს წარმატება მინდა უსურვოთ და თქვენს გისურვებთ წარმატებას. ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილი ამით სრულდება. ჩვენთან ერთად იყვნენ ჭადრაკის ფედერაციის პრეზიდენტი გია გიორგაძე და სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრის მოადგილე აკაკი ლოდია. მე ამით დაგემშვიდობებით და მეორე ნაწილის ანონსი კიდევ ერთხელ ლეგენდარული გერმანელი ფეხბურთელის ლოთარ მატეუსის საკმაოდ რცელი ინტერვიუ, ერთს გეტყვით რომ მატეუსი გეცოდვინებათ სოფლიო ჩემპიონატის ფავორიტად, არა თავის გერმანიის ნაკრებს, არამედ არგენტინის ნაკრებს ასახელებს. თუ რატომ, ამას ნახავთ სწორედ ჩვენს ინტერვიუში. ნახვამდის. ჩვენი გადაცემის დღევანდელი სტუმარი ლეგენდარული გერმანელი ფეხბურთელი 90-იანი წლების გერმანიის ერთ-ერთი და ალბათ სოფლიოს ერთ-ერთი საუკეთესო ფეხბურთელი ლოთარ მატეუსია. ლოთარ მატეუსი დაიბადა 1961 წლის 21 მარტს. თამაშობდა ნახევარმცველის პოზიციაზე. საფეხბურთო კარიერა: მიუნხენ გლადბახის ბორუსია 1979-1984 წლები 72 მატჩი 36 გოლი. მიუნხენის ბაიერნი 1984-1988 წლები 113 მატჩი 47 გოლი. მილანის ინტერნაციონალე 1988-1992 წლები 115 მატჩი 40 გოლი. კვლავ მიუნხენის ბაიერნი 1992-2000 წლები 189 მატჩი 28 გოლი. მეტროსტარი 2000 წელი 16 მატჩი. გერმანიის ეროვნული ნაკრები 1980-2000 წლები 150 მატჩი 23 გოლი. მიღწევები: ყველაზე მეტი მატჩი გერმანიის ნაკრებში 150. ოქროს ბურთის მფლობელი 1990 წელი. მსოფლიოს საუკეთესო ფეხბურთელი 1991 წელი. გერმანიის საუკეთესო ფეხბურთელი 1990-1999 წლები. შვიდგზის გერმანიის ჩემპიონი მიუნხენის ბაიერნის შემადგენლობაში. მილანის ინტერნაციონალესთან ერთად მოიგო იტალიის თასი, ასევე უეფას თასი. გერმანიის ნაკრებთან ერთად 1980 წელს ევროპის, 1990 წელს კი მსოფლიოს ჩემპიონი გახდა. სამწვრთნელო კარიერა: ვენის რაპიდი 2001-2002 წლები, ბელგრადის პარტიზანი 2002-2003 წლები, უნგრეთის ნაკრები 2004-2006 წლები, ატლეტიკო პარანაენსე 2006 წელი, ზალცბურგი 2006-2007 წლები, ნეთანიას მაკაბი 2008-2009 წლები და ბულგარეთის ნაკრები 2010-2011 წლები. დიდი მადლობა ბატონო ლოთარ გადაცემაში სტუმრობისთვის. ვიცი, საკმაოდ დაკავებულია თქვენი გრაფიკი საქართველოს სტუმრობისა და გამონახეთ სპორტაიმში დრო, რათა ყოფილიყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი და დრო რო აღარ წაგართვათ, პირდაპირ საქმეზე გადავალთ და დაგისვამთ პირველ კითხვას. ბულგარეთი, უნგრეთი, ავსტრია, რატომ არა ამ ჩამონათვალში კონკრეტულად გერმანიან ბუნდესლიგის რომელიმე კლუბი და რატომ არ მუშაობთ გერმანიაში? როგორც ჩანს, არც მე ვიყავი გერმანიაში სამუშაოდ მზად და არც წინადადება იყო ისეთი, რომელსაც მე დავთანხმდებოდი. შესაბამისი შემოთავაზების შემთხვევაში უარს ნამდვილად არ ვიტყოდი. ახლა საკმაოდ დიდი გამოცდილებაც მივიღე, თუმცა ახლა ამ თემაზე არ ვფიქრო. დაველოდები მოვლენების განვითარებას. ყველას ახსოვს თქვენი თაობის გერმანიის ნაკრები, ერთ-ერთი საუკეთესო მსოფლიოში 90-იანი წლების ნაკრები, რომელმაც მსოფლიო ჩემპიონის ტიტული მოიპოვა, თუმცა ამის შემდეგ ცირე ჩავარდნაც იყო. რეალურად რა გახდა ამ ჩავარდნიდან უკვე ასე საკმაოდ მალე და მოკლე პერიოდში გამოსვლის მიზეზი?
80-იანი წლების გერმანიის ნაკრების თაობა მართლაც გამორჩეული, შეიძლება ითქვას ვარსკვლავურიც იყო. ის გუნდი ყველა ტურნირის ფავორიტი იყო. დიდებული შემსრულებლებით დაკომპლექტებული. ეს იყო პერიოდი, როდესაც ერთად გილზე რამდენიმე მაღალი დონის შემსრულებელი მოდიოდა. ბუნებრივია ყველა დიდ წარმატებას ჩავარდნაცვლის. იყო 6-წლიანი ჩავარდნის პერიოდიც, როდესაც გერმანიამ დაკარგა საკუთარი ლიდერის პოზიციები. მაგრამ სწორი და დაუღალავი შრომის შედეგად გამოჩნდა თაობა, რომელმაც ახლა შექმნა ვარსკვლავური თაობა და მათი გერმანიაში ძალიან ეიმედებათ. სოფლიო ჩემპიონატის დაწყებამდე საკმაოდ ცოტა დრო რჩება და ვინ არის ლოთარ მათეუსის აზრით მომავალი სოფლიო ჩემპიონატის უმთავრესი ფავორიტი? Ja, ich hoffe natürlich Deutschland gewinnt, aber Germanias didebuli shemadgenloba khaws, magram fikroba ara amzad msoflio chempionobisatvis. Tundats imiton rom sezons Germanis nakrebis pegurtelebi romlebits am gundis lidereba titulebian gadaglilebi khvdebian. Roy Schweinsteigers, Neuers, Lams khangzlivis sezoni da tramvebis khondat. Khediraski titkmis sezoni saertot gaoutsda. Amas daumatod is rom chempionati samkhret Amerikashi tardeba, sadats absoluturat ganskhovebuli satamasho atmosferua da rats mtavaria absoluturat ganskhovebuli klimaturi pirobebi. Amitomats favoritebat samkhret ამერიკულ ქვეყნებს დავასახელებდი. არგენტინა კი ჩემი აზრით საკუთარი ვარსკვლავური შემადგენლობით უმთავრესი ფავორიტია. განსაკუთრებული კრიტიკა ისმის, განსაკუთრებით კი გერმანიაში მესუტ ოზილის თაობაზე. თქვენი აზრით მესუტ ოზილი თუ ტონი კროოსი? Ja, Özil hat bisher eine Özil sar khonda kargi sezoni Londonis Arsenalshi. Saertot unda itkvas rom Madridis Realidan tsamoslam mis karierase zalyan tsuda dimokmeda, magram isi chamoqera ar sheizleba. I zalyan zlieri individualistia, magram arts kitkvas davsvamdi ase. Mis adgilze tamashi ro isat cheuzlia, romelits Borussiashi amave pozitsiaze sauketeso iqo. Shurules romelmat Chelseashi igive pozitsiaze sakmaud magal doneze itamasha da raga tkma unda giotses. ამ ხრივ ნაკრების მწვრთნელს დიდი არჩევანი ექნება და ბუნებრივია ეს ისევ გუნდის ინტერესებიდან გამომდინარე უნდა გაკეთდეს. მწვრთნელმა ბევრი უნდა იფიქროს, რომელი მათგანი გამოადგება. სავარჯიშო პროცესი ამაში მხოლოდ დაეხმარება. Dass er auf jeden Fall ersetzt werden kann. Philipp Lahm ist eine Spielerpersönlichkeit. Philipp Lahm ist das Sami Khedira. Ასევე Bastian Schweinsteigeri, Thomas Müller, რომელიც ლიდერის ყველა თვისებითაა დაჯილდოვებული. ის ძალიან ახალგაზრდული ასაკიდან იქცა ლიდერად და შედეგად მასაც შეუძლია საჭირო მომენტში ლიდერი გახდეს. გარდა ამისა, არ დაგავიწყდეთ, რომ გერმანიას ყავს მსოფლიო საუკეთესო მეკარე Manuel Neuer. გერმანიისთვის მეკარეები ძალიან ბევრს რომ ნიშნავს, ეს კარგადაა ცნობილი. Auf ihre Art und Weise Manuel Neuer. თქვენ ხართ ბოლო გერმანელი ფეხბურთელი, რომელმაც სოფლიოში საუკეთესო ტიტული დაისაკუთრა. როგორ გგონია დღევანდელი გერმანიის ნაკრების შემადგენლობაში რომელიმე ფეხბურთელს გააჩნია იგივე შანსი? Es ist sehr schwierig, weil საუკეთესო მოთამაშე რომ გახდე, ამაში ხელი გუნდმაც უნდა შეგიწყოს და საფეხბურთო სეზონმაც. როდესაც მე საუკეთესო ფეხბურთელად დამასახელეს, ამას ხელს არა მხოლოდ გერმანიის ნაკრებში ჩატარებული სეზონი, არამედ ინტერში გატარებული წლებიც უწყობდა. გავხდი იტალიის ჩემპიონიც, რაც ძალიან რთული იყო. მოვიგეთ ევროპა ლიგის, უეფას თასის გათამაშება. ეს არის ის მაგალითი, რომელსაც ხშირად იყენებენ მესისა და რონალდოს შედარებისას. რასაც მე ახლა ვუყურებ, ის არც ერთ გერმანელ ფეხბურთელს გაუკეთებია, რაც მესიმ და რონალდომ. შთამბეჭდავია მათი გოლების რაოდენობაც. თუ წლევანდელ სეზონს ავიღებთ, რონალდო საუკეთესოა, მაგრამ მე მიმაჩნია, რომ მესის უპირატესობა სხვა კომპონენტებშია, რაც უფრო მომწონს და არჩევანს მის სასარგებლოდ მაკეთებინებს. შესაძლოა მესი თავს მსოფლიო ჩემპიონატისთვისაც ინახავდა. მას სურს არგენტინას დაუმტკიცოს, რომ საუკეთესოა და ამიტომაც მიმაჩნია არგენტინა ფავორიტად. ბუნებრივია უნდა გავიხსენოთ 1999 წლის ჩემპიონთა ლიგის ფინალი, საკმაოდ დრამატული ფინალი, როდესაც უკანასკნელ ერთწუთში ბაიერნმა წააგო ეს შეხვედრა. მაშინ იფიქრეთ თუ არა, რომ ფეხბურთი ერთ-ერთი ყველაზე უსამართლო სპორტია? Nein, Fußball ist ein Sport, wo man ფეხბურთი რთული სპორტია, ის ხშირად საუკეთესოებისადმი ჰუმანურიც არაა. ტკივილი კი მისი შემადგენელი ნაწილია. ახლა წლების შემდეგაც საკმაოდ რთულია გაიხსენო შეხვედრა, რომელშიც თასი თვალსა და ხელშუა გაგვიქრა. ალბათ დაუჯერებელი იყო ბაიერნის დონის გუნდიდან ის წამიერი კონცენტრაციის დაკარგვაც. აი მაინც რა მოხდა, რო აღსნათ იმ მომენტში თქვენს გუნდში? Ich war nicht mehr auf dem Platz gestanden. Albert იყო გარკვეული მოდუნებაც. 1-0 არაა ის ანგარიში, რომელიც ამის საშუალებას იძლევა. მაგრამ დამეთანხმებით ალბათ, რომ მთელი შეხვედრის განმავლობაში 90 წუთი ჩვენს კართან მომენტი არ შექმნილა და მოედნის სრული ბატონ პატრონი ვიყავით. რამდენიმე რეალური მომენტი ვერ გამოვიყენეთ. 91-ე და 92-ე წუთებზე კი დავისაჯეთ. ალბათ ეს ასე უნდა ყოფილიყო. ჩვენ არ უნდა მოდუნებულიყავით. Und ja, das Ergebnis kennen wir leider. ორიო თვეში ბუნდესლიგაც განახლდება, რეალურად როგორ მიგაჩნიათ თუ არა, რომ ბუნდესლიგაში ბაიერნს ეყოლება კონკურენტი?
Zum jetzigen Zeitpunkt sehe ich auch Ethan Khmebit Garnwil sezonshi Bayerns konkurrenti arkholia. Isini Borussiasats da Bayersats qola komponentshi aghematebodnen. Tumtsa imets vitovep rom situatsia sheizleba da Bayerns ghirseuli konkurentebi gamouchndeba. Es pirvel rikshi am gunts chirdeba. Bayern München im kommenden Jahr wieder die Meisterschaft gewinnen. Hitzfeldi, Heinkesi da Guardiola, Romlis saphegburto khedva migachnia tsauketesot da ratom. Ja, ich habe ja unter Jupp Heynckes 1990 Jupp Heynckes dann München Gladbachში ჩემი კარიერა დაიწყო. Am Periods სიამოვნებით ვიხსენებ. Otmar Hitzfeldtan Bayernში 3 წელი ვითამაშე. Guardiolas კი მათგან მართლაც აბსოლუტურად განსხვავებული ხედვა აქვს და ეს ნორმალურია. თუმცა ამ სამიდან მე მაინც Heynckes დავასახელებდი, რომელსაც სანახაობრივ ფეხბურთთან ერთად შედეგიც შთამბეჭდავი ჰქონდა. Jupp Heynckes. რა იყო ლოთარ მათეუსის კარიერის მრავალწლიანი კარიერის წარმატების საიდუმლო? Ich glaube, dass ich immer ehrgeizig Mateusis zarmatebis saidumlo ძალიან მარტივია. დიდი შრომა, ვარჯიში და სურვილი იმისა, რომ გამეკეთებინა ყველაფერი იმაზე ძლიერად, ვიდრე ამას ხვები აკეთებდნენ. Um besser zu sein wie alle anderen. Kartul Pegburza Tuxmeniat rame, mitumetes uke Soplio Championatis dasruebis shemdeg chven Sakartvelos da Germanis nakrebebi ert kvechgubshi itamashebe. საქართველოს ნაკრებს და ქართულ ფეხბურთს ვიცნობ. თქვენი გუნდი განსაკუთრებით ძლიერად საშინაო მატჩებს ატარებს. ისე როგორც ეს ესპანეთისა და საფრანგეთის ნაკრებების წინააღმდეგ მოხდა. თუმცა სხვა სუსტ მეტოქეებთან ასე სულაც არ გამოიყურებოდით, რაც გუნდის არასაკმარის კონცენტრაციაზე მეტყველებს. მომავალ სეზონში საქართველო გერმანია შეხვდება და ეს ფაქტორი გერმანიამ უნდა გაითვალისწინოს. საქართველოს ძლიერ მეტოქესთან მაღალ დონეზე თამაში შეუძლია, თუმცა მთლიანობაში გერმანია აშკარა ფავორიტია. რომელ ქართულ ფეხბურთელს გამოარჩევდით? Ja, Kobiashvili ist რა თქმა უნდა ძალიან კარგად ვიცნობ ლევან კობიაშვილს, რომელსაც ძალიან კარგი კარიერა ჰქონდა გერმანიაში. 36 წლამდე ასე მაღალ დონეზე ითამაშა. მის წინააღმდეგ მეც მითამაშია. როდესაც კობიაშვილი ფრაიბურგის ფეხბურთელი იყო, ის ნამდვილი პროფესიონალია, რაც მისი კლუბების ჩამონათვალითაც თვალშისაცემია. ბუნდესლიგაში მას ძალიან აფასებენ და პატივს სცემენ. კობიაშვილს მე ჭეშმარიტ მისაბაც სპორტსმენად, პროფესიონალად ვთვლი. მოგეხსენებათ უკანასკნელ პერიოდში საქართველოში უკმაყოფილებას გამოთქვამენ მწვრთნელთან დაკავშირებით. თქვენ რომ გქონდეთ შემოთავაზება საქართველოს ნაკრებისგან, იმუშავებდით თუ არა ჩვენს ქვეყანაში? საქართველოს ნაკრებს ყავს თავარი მწვრთნელი, რომელიც თავის სამუშაოს დიდი მონდომებით ასრულებს. ვიცი რომ დისკუსია მისი გადაყენების შესახებ არის, მაგრამ აჩქარება ამ საქმეში არ შეიძლება. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ჩვენს გადაცემაში სტუმრობისთვის. მომავალ შეხვედრამდე. ბედესწერა. გისურვებთ წარმატებებს. Danke. Thank you.